თავი მეხუთე. მოდით ახლა მდიდრებო, იტირეთ და ივალალეთ იმ უბედურებისთვის, თქვენზე რომ მოდის. თქვენი სიმდიდრე დალპა, თქვენი სამოსელი კი ჩრჩილმა შეჭამა, თქვენი ოქრო და ვერცხლი დაჟანგდა. მათი ჟანგი იქნება მოწმედ თქვენს წინააღმდეგ და ცეცხლივით შეჭამს თქვენს ხორცს. მოგროვებული გაქვთ განძი უკანასკნელი დღეებისთვის. აჰა, ღაღადებს მუშაკთა საფასური, რომელიც დაუკავეთ თქვენივე ყანების მომკელთ და ცაბაოთ უფლის ყურამდე აღწევს მომკელთა ღაღადი. განცხრომას ეძლეოდით ამ ქვეყანაზე და ნებივრობდით, თითქოს დაკვრის დღისთვის დაისუქეთ გულები. თქვენ დასდეთ მსჯავრი და მოკალით მართალი, ის კი არ შეგეწინააღმდეგათ. ამიტომ ძმებო, სულ გრძელნი იყავით უფლის მოსვლამდე. აჰა, მიწის მუშა კი ელოდება მიწის ძვირფას ნაყოფს, მოთმინებით ელის საადრეო და საგვიანო წვიმის მოსვლას. თქვენ სულგრძელობა გამოიჩინეთ და გულები გაიმაგრეთ, რადგან მოახლოებულია უფლის მოსვლა. ნუჩივით ერთმანეთზე ძმებო, რათა არ გასამართლდეთ. აჰა, მოსამართლე კარზე ამომდგარი. ჩემო ძმებო, ტანჯვისა და სულგრძელობის მაგალითად ყავდეთ წინასწარ მეტყველები, რომლებიც უფლის სახელით ლაპარაკობდნენ. აჰა, ჩვენ შევნატრით მათ, რომლებმაც დაითმინეს. იობის მოთმინება გაგიგონიათ და უფლის მიერი ბოლო გინახავთ, რადგან შემბრალე და თანამგრძნობია უფალი. პირველ რიგში, ჩემო ძმებო, ნუ დაიფიცებთ ნორც ზეცას და ნორც დედამიწას. ნორც ხვა რაიმეს აფიცარს, თქვენი ხო, ხო იყოს და არა, რათა სამსჯავროში არ მოხვდეთ. იტანჯება რომელიმე თქვენგანი, ილოცოს, ხარობს, იგალობოს. არის თქვენ შორის ვინმე აბად, მოიხმოს ეკლესიის ხუცესნი, ილოცონ მასზე და ზეთის ცხონ უფლის სახელით, და რწმენის ლოცვა იხსნის ავადმყოფს. უფალი წამოაყენებს მას და თუ რამ ცოდვა ჩაუდენია, მიეტევება. აღიარეთ ცოდვები ერთმანეთის წინაშე და ილოცეთ ერთმანეთისთვის, რათა განიკურნოთ, რადგან ბევრი რამ შეუძლია მართლის გაძლიერებულ ლოცვას. ელია ჩვენი მსგავსი კაცი იყო და ლოცვით ილოცა, რომ არ ეწვიმა და არ უწვმია ქვეყნად 3 წელსა და 6 თვეს. კვლავ ილოცა და მისცა წამწვიმა და მიწამაც აღმოაცენა თავისი ნაყოფი. ჩემო ძმებო, თუ ერთი თქვენგანი გადაუხევს ჭეშმარიტებას და ვინმე მოაქცევს მას, იცოდეთ, რომ ცოდვილის ცდომილების გზიდან მომქცევი სიკვდილისგან იხსნის მისულს და მრავალ ცოდვას დაფარავს.